Dar მოვლენებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა კეთდება განცხადებები, კომენტარები. Სულ რამდენიმე წუთის წინ უკრაინის პრეზიდენტის ბრიფინგი გაიმართა, რომელსაც ვრცლად ალბათ ქრონიკაც დაუბრუნდება, თუმცა სადაც ნათქვამი იყო და მთავარი მესეჯი იყო ის, რომ ყველანაირ დიპლომატიურ ურთიერთობებს წყვეტს უკრაინა რუსეთთან. Რა თქმა უნდა კეთდება სხვადასხვა განცხადებები. Ასევე ოფიციალურად გამოაცხადა ზელენსკიმ საომარი მდგომარეობა უკრაინაში და ისიც უნდა ვთქვა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადების შესახებ. ოფიციალურ საიტზე უკვე მოქვეყნდა ინფორმაცია, რომ უკრაინაში მცხოვრები ქართველები დარჩნენ ხაზზე საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, კონკრეტულად საელჩოსთან. ნებისმიერი გართულების შემთხვევაში მათ არ დაკარგონ კონტაქტი. საქართველოს საგარეო უწყებამ მტკიცე სოლიდარობას უცხადებს მეგობარ უკრაინელ ხალხს და მოუწოდებს საერთაშორისო თანამეგობრობას მიიღოს ყველა ზომა ვითარების დესკალაციისა და ძალადობის შესაჩერებლად. ბარბაროსული თავდასხმა, ასეთი შეფასებებით გაკეთდა. ბარბაროსული თავდასხმის საპასუხოდ ევროკავშირი რუსეთს ყველაზე მკაცრი სანქციების დაწესებას უპირებს. პრეზიდენტო პუტინო კაცობრიობის სახელით მოგმართავთ, დააბრუნეთ თქვენი ჯარები რუსეთში, გაეროს გენერალური მდივნის განცხადება არის. სხვა შეერ ძალიან ესეთი გულისამაჩუყებელია ხოლმე ყოველთვის ამ დროს რაღაცნაირი უანგარო ერთიანობა, რომელიც იგრძნობა ხოლმე ადამიანებში და საქართველოში უკვე გაჩნდა ესეთი სხვადასხვა ინიციატივა ადამიანების მხრიდან, სურვილი იმისა, რომ აქ ჩარჩენილ უკრაინელ ტურისტებს, რომლებიც ვერ ბრუნდებიან ახლა სამშობლოში, გაუწიონ დახმარება. ეს იქნება საკვებით, ეს იქნება უფასოდ თქვათ სახლის თუ საცხოვრებლის დათმობით და სხვადასხვა სტატუსები იდება უკვე სოციალურ ქსელში, სადაც ადამიანები აი ესე უღებენ უბრალოდ საკუთარი სახლის თუ სასტუმროს კარს მათ, ვისაც ახლა ეს დახმარება ძალიან ჭირდებათ და შესაძლო არ იყვნენ ისინი მომზადებული თუნდაც ფინანსურად იმისთვის, რომ ახლა ესე დარჩნენ უვადოდ თუნდაც ჩვენს ქვეყანაში. აი სხვათაშორის ითქვა ის სიტყვები, რაზეც ჩვენ საუბრობდით, რომ ეს არის ევროპის ყველაზე ბნელი საათები მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ეს განცხადება გააკეთა ჯოზეფ ბორელიმ და უნდა ვთქვათ ისიც, რომ ლიეტუვას ჰქონდა ძალიან ყისიერი რეაქცია. სულ რამდენიმე წუთის წინ ლიეტუვაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. როგორც ხედავთ, დღის განმავლობაში ყოველწამიერად ვრცელდება ახალ-ახალი ინფორმაცია, თუ რა ვითარება გახლავთ უკრაინაში და როგორ ძალას აჩვენებს რეალურად უკრაინა დღეს, და პარალელურად ევროპის და ამერიკის მხრიდან ველოდებით შეფასებებს და სანქციების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა იქნება მოქმედება ამ სიტყვების და ტვიტერზე დაწერილი პოსტების და რეაქციების შემდეგ? რაც შეეხება უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს, ჩვენ როგორც ვიცით უახლესი ინფორმაციით, იქ საკმაოდ დაძაბულია სიტუაცია, გამთენიიდან მოყოლებული რა თქმა უნდა პანიკა არის მოსახლეობაში. ჩვენმა კორესპონდენტმა, როგორც მოგვაწოდა ინფორმაცია, ბევრი ტოვებს ქალაქს, მობილიზებულები არიან მოქალაქეები, ბენზინგასამართსადგურზე იქნება ეს თუ მაღაზიებში, იმიტომ რომ ისინი ცდილობენ თადარიგი დაიჭირონ, თქვათ ავსონ ბენზინით, ავზები, თქვათ რაღაცა მობილიზება გააკეთონ ოჯახისთვის. ბევრი როგორც მან აღნიშნა ტოვებს ქალაქს, კონკრეტული ციფრებით ვრცელდება მსხვერპლთან დაკავშირებით სამწუხაროდ და ალბათ ეს ციფრები შესაძლოა რომ გაიზარდოს, იმიტომ რომ თქვათ ეს არის რაღაც ბოლო ინფორმაცია, რომელსაც ახალდახელოთ ვრცელდება და რა თქმა უნდა ჩვენც ვეწევით გზადაგზა. და აი ბოლო ტვიტერის პოსტიც დავაციოთ ჩვენს მაყურებელს. გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა ტვიტერის გვერდზე ოფიციალურად დაწერა: შეძრწუნებული ვარ უკრაინაში მომხდარი საშინელი მოვლენებით, გაერთიანებული სამეფო და მისი მოკავშირეები ამას გადამწყვეტი ნაბიჯით უპასუხებენ. სწორედ ამ ნაბიჯებს, ამ განცხადებას და რეალურ ქმედებას ველით ჩვენ დასავლეთის მხრიდან იმ ყველაფერზე, რაც გამთენიდან დაიწყო უკრაინაში.